ახალი კონცეფცია ფარულ მოსვენებთან დაკავშირებით. ინიციატივა პარლამენტს უკვე გადაუგზავნა თავისუფალი უნივერსიტეტის ადამიანის უფლებების ეროვნულმა ინსტიტუტმა. არასამთავრობო ორგანიზაციის წინადადება ახალი დამოუკიდებელი საჯარო სამართლის იურიდიული პირის შექმნას ითვალისწინებს, რომელსაც ფარულ საგამოძიებო მოქმედებათა ცენტრალური ბიურო ერქმევა. ნატა მახვილაძე გაეცნო კონცეფციას. ნატა, როგორ აპირებენ ამ ინიციატივის განხორციელებას? ეხლა ინიციატივის მიხედვით თავად ავტორები აცხადებენ, რომ აუცილებელია შეიქმნეს ფარულ საგამოძიებო ღონისძიებათა ორგანო, რომელსაც ექმნება ცენტრალური ბიურო. მისი ბიუროს ხელმძღვანელს დანიშნავს პრეზიდენტი. ბიუროს შემადგენლობა ბიუროს უფროსის გარდა უნდა იყოს კონფიდენციალური. ბიუროს უნდა ყავდეს თავად მაკონტროლებელი ორგანო, რომელსაც ერქმევა კომისია. ამ კომისიის შემადგენლობა იქნება ხუთკაციანი. ერთი ადამიანი იქნება სახალხო დამცველი, მეორე პერსონალური უსაფრთხოების მონაცემთა დაცვის ინსპექტორი. სამ ადამიანს კი ამ კომისიაში წარადგენს პარლამენტი და აუცილებელია, რომ ერთ-ერთი პერსონა წარადგინოს საპარლამენტო უმცირესობამ. აქაც ორ გასაღებიანია პრინციპი, შეგვიძლია ვთქვათ, რადგანაც ერთი გასაღები იქნება თავად აღნიშნული ბიუროს დამოუკიდებელი საჯარო სამართლის იურიდიული პირის ხელში, ხოლო მეორე გასაღები, ანუ კონტროლის გასაღები, ექნება სპეციალურ კომისიას. როცა საუბარია სახელმწიფო უსაფრთხოების დაცვაზე, აქ პრეტენზიები ისმოდა, რომ ნამდვილად უზრუნველყოფს სახელმწიფო დაცულობას თავად კერძო კომუნიკაციის კომპანიების, მათი თანამშრომლობის იმის გარო იქ არ აღმოჩნდებიან, თუნდაც სხვა სახელმწიფო წარმომადგენლები და მათ არ ექნება ცდომა ინფორმაციაზე, ვის მათ ხორციელდება ფარული საგამოძიებო მოქმედებები. ეს ანუ მართლაც დგას და ეს პრობლემა მართლაც არსებობს. ხოლო რაც შეეხება, როცა საუბარია სახელმწიფო ორგანოზე, დამოუკიდებელ საჯარო სამართლის პირზე, იქ ამის გაკონტროლება, ამის გადამოწმება შედარებით მარტივი იქნება. ეს ინიციატივა უკვე გადაგზავნილია საკანონმდებლო ორგანოში. პარლამენტმა უნდა დაარეგისტროს ეს როგორც საკანონმდებლო წინადადება, თუმცა მართლ გუნდში განმარტავენ, რომ ამ წინადადების განხილვა უკვე დაგვიანებულია. კიდე რაიმე ახალი ინიციატივა შემოა, მას ექნება პროცედურული პრობლემები. გარდა იმისა, რომ არის არსებით დავა, ჩვენ ვართ დროში შეზღუდული და ეს პროცედურული პრობლემები არ გასათვალისწინებელი იმისათვის, რომ მივიღოთ საბოლოო გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, ეს მოდელი არის გაცილებით უკეთესი, ვიდრე აქამდე განხილული სხვა მოდელები. თავარი არის ის, რომ გასაღები არ იქნება შეიძლება გასაღების სამშთოს, თუმცა ალბათობა იმისა, რომ ეს მოდელი გავიდეს, არის ძალიან მინიმალური, იმიტომ რომ ყველა ფრიდან ჩანს, მთელი პროცესი და თვეები წაიღო, ძალიან ახლა ჩანს, რომ თავრობა არაპირებს ამ გასაღების დათმობაზე. ახალი ინიციატივა დღეს გამოეხმაურნენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ისინი აცხადებენ, რომ ეს არის შვეიცარიის მაგალითზე აგებული ახალი ინიციატივა და ისინი აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი პარლამენტი გადაწყვეტს განხილვას, არ არის გამორიცხული, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა იბრძოლონ ამ ინიციატივაზე. თუ ხა ჩვენ პოლიცია ორს გვნით, მაშინ აზრი არა თუ არის პირდაპირ ცნობა. ანუ ხდება, ხო, პირდაპირ. თუ აქ ლაპარაკია, რომ გასაღები ექნება მობილურ ოპერატორებს, ნუ პრინციპში შეიძლება ეს მოდელის განხილვის პარლამენტო. უბრალოდ მე არავარ დაწუნებული, ძალიან ბევრი მიდგომა არსებობს. კიდე სხვა მიდგომები შეიძლება იყოს, უბრალოდ ცოტა არის დრო და დროზე უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. იქმნება ცალკე სპეციალური სტრუქტურა, ცალკე უშიშროების სამსახური, რომელიც იქნება უფლებამოსილი ფარულ საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებით. და გარდა ამისა, ამ პროექტით გათვალისწინებულია ცალკე კომისიის შექმნა, რომელიც გარეკონტროლს გაუწევს ამ სამსახურის მუშაობას. აღმასრულებელი ხელისუფლების სისტემაში ასეთი სტრუქტურული ერთეულის არსებობა მისაღებია, მაგრამ ეს არის კონცეპტუალური საკითხი, ამას ჭირდება განხილვა. ადამიანის უფლებების ეროვნული ინსტიტუტის კონცეფციაზე სავარაუდოდ იურიდიული კომიტეტი კვირის ბოლოს იმშველებს. ეს ნატა მახვილაძე იყო. მადლობთ ნატა.